ზე მე უს გასვე დაუმთავრეთ უკვე რა მე რაღაცები ვიკითხე ნიკოშტარია მოვიდა ის მოვიდა ყველას რაღაცა კითხვა და პრობლემა გვაქვს დაკავშირებული მანქანასთან მე მგონი ზუსტად საწავის ამოსაკაჩ სისტემასთან მოქვს პრობლემა მე მგონი დამქოქე მანქანა ამოსაკაჩი სისტემა დაიყარო ოჩა გვაცა ხა აბა ამოსაკაჩი ვე პაცოსებს იტყოდენ ხო შენ ამოსაკაჩი სისტემა ცუდად მიცნობ დიმიტრი რა ცუდად ოჩა ამოსაკაჩი სისტემა გამარჯობა მე ესე იგი დღეს გვინდა ვილაპარაკოთ საწვავზე ჩვენ შეგვიძლია შემოგაშველოთ ჩვენებური საწვავი ყავა ჩერი მიერთ მე კი საერთაშორის რატომ მას არა მოდი ბაიკო წინა ბლოკში დაიღალა თუ კიდე მე მოუდუღებ ეს ვისია ჩემია ეს ამ მომენტში შენია რა ვიცი მიერთ და ამასობაში პრინციპში მე კითხვებს დაგისვა თქვენ იმიტომ რომ გამოკითხვას ჩავატარეთ და მაინტერესებს ანუ თქვენი აზრის და მე პრინციპში ამასაც ვნახავთ ამ სიუჟეტს რას ფიქრობ ზოგადად ხალხი ანუ აი გამკითხო ხო რა საწავს მოიხმართ ანუ ოქტანობაზე მაქვს საუბარი ანუ ნუ სახელი როგორც ქვია ხოლმე და არა ბრენდზე რომ ბრენდს მოიხმართ ამ შემთხვევაში აი რა საწავს მოიხმართ და რა რო რეგულარს მეც ხო და მე მითხრი 93-იანი უნდა ჩავყოთ 93-იანი მე გეპი მე მომიხმარ იმას რომელიც აწერია იმაზე ხო სახურავს რა მოწევს სახურავს ბაკის იმას აი კავზის იქ აწერია და იმას ვასხავ ხო და მეც მაგას ვასხავ ესე იგი რაც მე ხესურე ესე იგი რა დაგიხები აი ბატონო შენ რატო არ გამოგივი და კარგად ეს კითხვა ესე გახსოვს სტუმარი რომ მოგვიყვანე საწოთთან დაკავშირებით როგორ ესაუბრებოდა შენ მან რო აგვიხსნა აი ეს ყველაფერი იმის მე რა ვიცით მაგრამ აინტერესებს კარგი და აი მაინტერესებს ხო რატო მიზეზი მაინც რა ასხავ რაღაც X რაღაც უშოლობა ხო ან პრემიუმ სუპერს ან რეგულარს იმიტომ რომ ესე გვეუბნებიან ბიჭები რომ ამანქანაში ეს უნდა ჩაასხა და შენც მე რა ვიცით არის გათვლილი მანქანის წარმოებლის მიერ ის საწავი რომელიც ძრავს ჭირდება კონკრეტულ და ის ხო გარკვეული ამერიკულ მანქანაში რაც გინდა ის ჩაასხი და ივლის ხო გაიგია ეგ არა სწორედაც რომ ამერიკულზე მე ესე მითხრეს მე რომ რაც შეიძლება დაბალი ხო რაც გინდა ის ჩაასხი ანუ მაგას ნიშნავს კაცა რა მაგარი კაცო. ხო, გეტყვით როგორ რაღაცა, ნუ უმეტეს შემთხვევაში მაინც როგორც ახლა თქვენ ამბობთ, გაგონილი გვაქვს, ანუ ის უნდა ჩავასხოთ, ან ის უნდა ჩავასხოთ და ესე გითხეს, ესე გითხეს, ანუ იმან მითხრა, ამან მითხრა და ესე ვასხავთ. ამ მარტო ზინონსა პრინციპში სწორი პასუხი, ანუ რა საწერია. ავტომობილს ისაწოვე უნდა მოიხმაროთ და ნუ რატო ამასაც ახსნე პრინციპში როგორ მუშაობს ზოგადად ეს მოდელი და რა არის რას ნიშნავს ეს ციფრები ხო წერია თუმცა მე შეგაწყვეტე ვერ წამი თუმცა ამბობენ რომ ჩვენ იქ რაც აწერია იქ და აქ რო ჩამოდის ეს შესაბამისი ჩვენი იმას თითქოს არ აკმაყოფილებს ეს ამაზეც რო გითხრა ესეც კარგია ხო ნუ ეს უფრო მაინც საწავის ხარეს ხო ნუ არის მას ხო მაინც უფრო შემსრულებაზე არის საუბარი და უკვე ახალ საწავებში უკვე ბევრი დანამატის დაემატა ნუ სხვადასხვა სახელით არის ეს დანამატები შემოსული იმიტომ რომ სწორედ ეს ამოაგდოს სისტემა რომ ჩვენთან საწავი ის არ არის მაინც რაც იქ არის და როგორც არ უნდა ვთქვათ მაინც ვერ ვეწევით დანარჩენ სამყაროს ანუ ევროპას და ამერიკას იმიტომ რომ არის ბევრი ისეთი ახალი ნიუანსი და მით უმეტეს არა ფასითაც ვერ ვიტყოდი მაინც რომ ვეწევით იმიტომ რომ აგერ ჩვენს გვერდზეც კი თურქეთშიც კი გაცილებით ძვირი როს საწავი ვიდრე ჩვენთან ნუ ამერიკას რა თქმა უნდა იქ დაბალია ფასი ამერიკაში ვიდრე ჩვენთან მაგრამ ფასში არ გვიჭირს ნუ ეს არ არის აქ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში მე მინდა ახსნა რას ნიშნავს ეს ციფრები და როგორ მოვიხმაროთ სწორი საწვავი როგორ შევარჩიოთ აი ამ ციფრების მიხედვით ნუ ის 95 იქნება თუ 93 და თან განსხვავება ძალიან ხშირად არის ხოლმე ეს კითხვა რომ ანუ ამერიკაში სხვანაირად წერია ჩვენთან სხვანაირად წერია და რატო არის იქ აურ საწვავი სხვანაირი ანუ ჩვენ რა შეუსაბამობთ აქ და ასე შემდეგ ეს ციფრები არის დეტონაციის ამსახველი ანუ იზომება ძრავში როდის მოხდება დეტონაცია ანუ რაც უფრო დაბალია ციფრი ეს იმას ნიშნავს რომ უფრო დაბალი ოქტანი აქვს ანუ შემცველობა საწვავს შესაბამისად ძრავი დაიწყებს ეგრეთ წოდებულ ქართულად არა კლაპნების ხმა აქვსო რაკაროკი ხო რაკაროკი
გაუდის და ნუ ინგლისურად პირდაპირაც არის ესე მითითებული, რომ ანუ knock ესე ქვია ამ რა კაროს. დაკაკუნების ხმა. ხო, დაკაკუნების ხმა. პირდაპირ ეს ნიშნავს და არ არის აკლაპნები არაფერ შუაში, მინდა რომ ძალიან ბევრ ხალხს აუხსნა ეს, ანუ ყველას გვინდა რომ კლაპნების ხმა რატომღაც შემოვიდეს, ვიღაცამ დაარქვა თქო თავის დროზე კლაპნების ხმა არის, რადგან წკარონის ხმა იყო და გონიათ რომ მართლა ის კლაპნები. კლაპნები როგორ არის ქართულად? სარქველები, ხო, რომელიც ნუ ნიშანს ეგაძლევს ხალხს და იმიტომაც ადვილად. ხო, მაგრამ ეს არ არის რეალურად იმის ხმა, აი იმ სარქველების ხმა. არა, ეს არის დეტონაციის ხმა, ანუ საწვავი ფეთქდება უფრო ადრე ვიდრე მიეწოდა მას დაბერწკალი. ანუ ფეთქებები, წრულწრული ფეთქებები ხდება, არასრული ფეთქებები. მანამდე და მხოლოდ ამის შემდეგ მიეწოდება ნაბეზგალა, მერე ხდება აფეთქება. სწორედ ეს რომ გამოირიცხოს, ამიტომ საწვავის საწვა მაღალია ოქტანი, გამოირიცხება ეს დეტონაცია. კარგი, და რაღაც გამოკითხვა უნდა ნახოთო. კი ბატონო, ნახოთ. იგივე კითხვა დაუსვეთ ქუჩაში გამლელებს. ხო და გამოკითხვის ვერ ვთქვათ, რა საფუჭებს? ხო, ესეც ვთქვათ, რა შევაში მთავარი, სწორედ ეს. კარგი, ნახოთ ახლა გამოკითხვა. რა ტიპის საწოლს მოიხმართ და რა ნიშნით ანიჭებთ მას უპირატესობას? რეგულარს მოიხმართ. ის რომელი? რეგულარი. კი ბატონო. თუ ამეთ უკეთესია. და მანქანა უკეთესად მუშაობს. პრემიუმს მოიხმარ ლუკოირიცეს. და რა ვიცი, გამოგობა კარგი აქ. რეგულარს. რავი, მაგას ფასხა უკვე 3 წელიწადია და რატო კარგად დამდივარ და პრემიუმს მოიხმართ. უფრო кай ხარისხის საწოვი არის და უფრო მეც გვატარებს. პრემიუმს ძირითადად. სუპერ სუფრო ან ავანგარდს. და რატომ ის ჩოკეთესია? ალბათ ეს მანქანა ცოტა პრეტენზიული, ასე ვთქვათ. ჯიტი ძრავით და მას ჭირდება ცოტა უკეთესი ბენზინი. პრემიუმ ავანგარდი. რეგულარს მოიხმარ. პრემიუმი. რატომ? აი ეს უფრო მაღალი ხარისხი. ევრო რეგულარს. ნორმალურია რა, რეგულარი. პრემიუმ ავანგარდი მატარებს ბერს, ბერად კარგად მოძრაობს მანქანა და არც არანაირი პრობლემა არ შეექმნება. გაზზე დავდივარ საერთოდ ისე რომ იცოდეთ. სუპერ. სუპერი, რატო ირჩევთ მას? იმიტომ რომ ხარისხიანი საწვავია შედარებით სხვასთან. პრემიუმს. რატო მარჩევთ? იმიტომ რომ კარგი არის, კარგი საწვავი არის და მეც მატარებს. ძირითადად პრემიუმს ვასწავლებს. საშუალოდ კარგი ბენზინია. აი გამოიკვეთა ძირითადი პრობლემა ხო მეუთო? ანუ გონია მაინც ხალხს რომ რაც უფრო ხარისხიანია, ეძახიან უფრო კარგია, უფრო კარგია, მაგრამ ნუ ვერ განმარტა. მე დამამარტა ეგრე, ძველი მანქანა, ძველი უნივერსიტეტს რომ ყავდა 91-იანი. ამდე კიდე ხელფასი ახალაღებული რო გაქვს რაღაც და გაუში ეს აი მაღალი ოქტანობის ბენზინი. ნუ დაარჩი ადგილზე დამის რა. ძალიან დიდი პრობლემა ქონდა, გაწევაც მოაკლდა. რახრახი დაიწყო. ეხლა ერთი რაღაც მომინტერესებს. ანუ აი მაგალითად ქალბატონი რომ ამბობდა რომ მანქანა არის პრეტენზიული, დიდი ძრავი აქვს და მოითხოვს უფრო კარგი ხარისხის საწვავს. შესაძლებელია რომ ეს მანქანა პირიქით უფრო დაბალი ოქტანობის საწვავს მოითხოვდეს. თუ თქვათ დიდი ძრავის მქონე მანქანები უკვენიშნავს იმას რომ რაღაცა კონკრეტული ოქტანობის უნდა იყოს. ხო, არა, ესე არ არის. ანუ იქ არის ძალიან მარტივი რაღაც ხდება ძრავში. შეკუმშვა ეხლა უფრო კარგად წარმოვიდგინოთ შევადარებ ბურთს. ანუ ალბათ შეულებრივი ბურთი, რომელიც არ არის გადაბერილი რა, ისე უბრალოდ ფორმა მივიცით, ისე გავბერეთ. ოდნა შებერია. და ხო, ის რომ ჩაუფუშოთ ხო, ნუ შეულებრივი ჩაიფუშება და შეიძლება ფორმაც კი შეინარჩუნოს, არაფერი ისეთი არ იქნება. მაგრამ თუ ბურთს გადაუბერავთ, ხო, ძალიან არ გადაუბერავთ და აი ამ შემთხვევაში ჩავარჭობთ რაღაცას, ხო, ის გასკდება, ხო? ანუ აი ზრავშიც შიგნით ხდება დაახლოებით ესეთი რაღაც. როცა მაღალი აქვს შეკუმშვა, მაშინ ჭირდება მაღალი ოქტანობის საწვავი და ფეთქება უფრო მეტი აქვს და უფრო მძლავრია ზრავი. ანუ ახალი ზრავები უკვე დიდი ზრავების და პატარა ზრავების, ანუ პატარა ზრავებიდან ბევრი სიმძლავრე ამოიღეს უკვე. ბევრი ტექნოლოგია გამოიყენეს და ეს შეკუმშვა უფრო მეტი აქვს შესაბამისად რაც უფრო ახალია. თანამედროვე ავტომობილი და რაც უფრო მძლავრი ტიპით არის აწყობილი, მაგალითად სპორტულები არსებობს BMW-ს, M-ები თუნდაც ასე შემდეგ, მათ ჭირდება, მათ ძალიან დიდი აქვს შეკუმშვა, ანუ გადაბერილი ბურთი აქვს მათ ზრავში და ჭირდება მაღალი ოქტანობა, რომ ფეთქება იყოს შესაბამისი. და ამ შემთხვევაში კი ერთ პატარა რაღაცას გავამხელ კიდე, რაც ალბათ ნაკლებად თუ ვინმე მიცის, თუ ჩვენ ავდივართ მთაში, მაგალითად ხო და ბენზინზე მაქვს საუბარი და მე დიზელზეც გადავალ. ავდივართ მთაში და სიტყვაზე ჩვენს ავტომობილს ჭირდება 95 ოქტანობის საწვავი. ხო ბენზინი? ეს მაღალია.
ძალიან თავისუფლად ეს არის პრემიუმის პრემიუმი რა ხო პრემიუმის ჩვენთან პრემიუმი იმიტომ რომ სხვა სხვა ქვეყანაში ამას კიდე მინდა რომ ხაზი გაუსვა სხვადასხვა ციფრია პრემიუმია სხვადასხვა ციფრია სუპერი ყველგან სხვადასხვანაირად ქვია სახელი ამიტომ ჩვენ ვილაპარაკოთ ჩვენს რეალობაზე მე შესაძლებლობებსაც ვიტყვი როგორ გავარჩიოთ ანუ თუ ავდივართ მთაში უფრო დაბალი ოქტანობის საწვავი გჭირდება არ დახშირ შემთხვევაში მე გამიგია რომ ეხლა უნდა წავიდე მაღალ მთაში თუ დიდი ბურთი მაქვს მაინც კი მაინც ანუ უფრო მაღალი ჩავასხალ ხო კარგადია ხო მთაში ნავიარო და მოდი მეტია მოდი სუპერ ჩავასხალ ხო იმიტომ რომ ანუ ჰაერი ზოგადად არის უფრო გამოხშირული ჩვენ გონია რომ ავდივართ და ჟანგბადზე ვართ და ასე შემდეგ რა მაგრამ ესე არ არის უფრო გამოხშირულია შესაბამისად ანუ ეს შეკუმშვა უფრო ნაკლები აქვს შესაბამისად ჭირდება უფრო ნაკლები ოქტანობის საწვავი და უფრო თავისუფლად და კარგად მუშაობს ავტომობილი ვიდრე მაღალი ოქტანობის შემთხვევაში თუ ჩვენ ჩავასხმებთ ოქტანობის ყავა შეგვიძლია შემოგთხოვოს მაგრამ ეს სუპერ პრემიუმ როგორ ვთქვა? ჩერი. ხო. სუპერ პრემიუმ რატო? ანუ სუპერი. ხო, რაღაც მაგრამში გამათი არ ღირს. მაღალი იყო ყველა. მაგრამ მე, იმიტომ რომ ჩვენი რეალობის თوار, ესე ვქვა პრემიუმზე მუშაობ. ანუ სუპერ სამეტი არ მომივიდეს. ცოტა დატოვე ნახევარი მაშინ და იქნება შენი დოზა. კი, იცი რომ აევრო რეგულარი ეს ის საწავლო. არა, მართლა სუპერია, მინა გიყავა. კარგი ყავა, ჩერი ნაბიჯი. რომელიც ყველა მანქანაში შეგვიძლია ჩააცხა. ისეთი საწავიაო რომ უბრალოდ ზოგადად ამასაც ავხსნი მაინც ანუ პრემიუმი საწავი ჩვენთან პრემიუმი საწავი ეს არის ის საწავი რომელიც შეიძლება აბსოლუტურად ნებისმიერ ავტომობილს ჩავასხათ მე ევრო რეგულარად ვიყავთ თუ დაბალი ოქტანობის მოთხოვნა აქვს ჩვენ ავტომობილს მაინც არაფერს არავნებს უბრალოდ უფრო ძვირი დაგვიჯდება და არ არის აუცილებელი, მაგრამ არავნებს და ასევე ანუ ავტომობილს რომელიც ანუ ყოველდღიურობისთვის გამოიყენება, არც მას არავნებს, თუნდაც მაღალი ოქტანობა ჭირდებოდეს. მარტო იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვყავს ძალიან მაღალი სიმძლავრის ავტომობილი, უნდა გამოვიყენოთ სუპერის ტიპის საწვავი. აი, რა ზრავიდან გულის, 3-დან 2-დან გულის, ხო? არა, ლიტრაჟი კიდევ ერთხელ ხო, ხას უსვარო, არაფერ შუაში არ არის, ეს შეიძლება იყოს იგივე 1.6-იანი. მაგრამ შეიძლება სპორტული ზრავი იყოს. ხო, მაგრამ სპორტული ტიპის ავტომობილი, ანუ სპორტული ტიპის ავტომობილი, როგორც მინიმუმ, ვიზუალადაც ეთყობა, რომ ეს უკვე სპორტული ტიპის არის და როცა ვიძენთ ამას ჩვენ შემთხვევით, ვერ შევიძენ სპორტული ტიპის ავტომობილს, იმიტომ რომ ნუ უკვე გინდა და იმიტომ ხო, ხო, უკვე ვიცით, რასაც ვიძენთ, მაგრამ შემთხვევაში სუპერი უნდა ჩავა ასღათ, იმიტომ რომ ნუ სხვა შემთხვევაში ზრავს დავაზენებ და რა მოსდის ზრავს, ანუ კითხვა იყო ესეთი, რომ რა მოსდის ზრავს. ხო არ გესმის, გამოგართვა? არა, მოიცე სუპერია. ხო, ჩემამდე ჩვენ ზაბარაკო, ცოტა ხენ დალიოს კაცო. ხო არა, ეს მართლა ისეთი თემა, რომელიც მე სპორტული ზრავით გადავსპორტულ ზრავდი და ხო, დაрас. აი, რა მოსდის? რა მოსდისა? როდესაც ნუ ესეთ ხმები გესმის, ეს ნიშნავს, რომ ანუ ეს დეტონაცია იწვევს არასწორ მუშაობას, არასწორ და ზედმეტ დაწოლას ნებისმიერ დეტალზე. ანუ შეიძლება 1 და 2 და რამოდენიმე შემთხვევაში რა, ამან არ დააზიანოს ზრავი, მაგრამ ადრე თუ გვიან შიგნით ან ბზარს გაიჩენს. ზრავის რემონტამდე მიხვალ რა. კი, ბზარს გაიჩენს, ანუ გალახავს ასე ვთქვათ რა, წარმოიდგინეთ, ნუ გირტყავს სიორს შევადარებ, ხო, შეიძლება ანუ რამოდენიმე ბზოლა ისე იბზოლოს, რომ ნუ არაფერი არ დაეთყოს, მაგრამ ადრე თუ გვიან მას აუცილებლად რაღაცა და ისე მიმადგენში რომ მოხდება, მე რე გიტყდება ზვალი. ხო. ანუ ადრე შეიძლება შევადარებ მოვიყო. ამ ფეხის თითი თუ ახობ დაგაბიჯა ხო? თან ნუ ყველაფერს თავი დავანებოთ, სიმძლავრე ზრავს ნაკლები აქვს და ნუ შესაბამისობაში არ არის რა. კიდევ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ თანამედროვე ავტომობილებს და რაც უფრო წინ მივდივართ, მით უფრო მეტი ელექტრონიკაა ჩართული, აქვს სენსორები, რომელიც თავს იცავს ამ ყველაფრისგან. ანუ ის ხდება, რომ ზრავში არასწორი საწვავი ასხია, ცვლის მთელ ელექტრონიკას, ანუ მენეჯმენტს ცვლის, აწვის ინფორმაციას, რომ იქნებ თავს უშველო და მაქსიმალურად შველის თავს. მაგრამ ეს მაქსიმალურად თავი შველა, ეს ნიშნავს, რომ მუშაობს უკვე იმ რეჟიმში, რაც მას არ შეუძლია. ანუ რომ თავზევი ძალა არ არის. ხო, ანუ როცა სამსახურში გაგვიანდება მორბიხა, რომ მორბიხა შესაბამისად იღლები, ესე მოსდის პრინციპში ზრავსაც. მე ვიცი, აი ეს ვიცი, რომ ამერიკულმა ქაში რაც გინდა ჩაასხი, ზოგადად საიდან მოდის?
ხო, იმიტომ რომ და ბევრი მართლაც ესე აკეთებს და დადიან ახლა იმანქანები დასამალი არ არის. ხო, იმიტომ რომ იქ ციფრები, თუ ნახავთ ჩვენ ფოტოებში ძალიან მარტივად შეგვიძლია ვნახოთ, რომ ციფრები გასამართ სადგურებზე გაცილებით დაბალია, ანუ იწყება 80 ოქტანობის. ხო, ოქტანობის ციფრები რა, ანუ 87, 99, 91, ანუ ყველაზე მაღალ ციფრსაც ნახავთ, იქ ეს არის 92, ისიც ძალიან ისეთ შემთხვევაში და ანუ ეს გვაძლევს იმის უფლებას, ვიფიქროთ რომ იქ ძალიან დაბალი ოქტანობის საწვავი მოიხმარება, შესაბამისად აქ არ გვინდა მაღალ ოქტანობის. რეალურად ცოტათი ოღონდ ესეც არის, მაგრამ იქ აური საზომი არის სხვა, მონიქვია იქ აურ საზომს. როგორც მილები და კილომეტრები ეგეთი ვარიანტია. ჩვენთან არის რომი. დაახლოების განსხვავება რა და ძალიან ცუდია რომ რაღაც ერთი ციფრიც არა აქვს რა, განსხვავება სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა. აბსოლუტურად და ძალიან დიდი ესეთი ვრცელი სია იმისი თუ როგორ განსხვავდება, მაგრამ დაახლოებით 2-3, ну 4 ციფრია განსხვავება. ანუ თუ 91-ია, 95-96-ის ირგვლივ ტრიალებს რა. ანუ გავითი შე უკვე, აი ამას გამოვეთქვი. ეს რა, მე გეტყვი ძალიან ადვილია. წაიკითხე რა შერმახანაზე რო გახვალეს გახსენდი და ამას დაურეკე მე და გეტყვი რა. ხო, არა, მოდი, მოდი, რადგან შენ გამოვეთიშე, ასევე მო ალბათ სხვასაც და უფრო ეს ნელა ვიტყვი და ზუსტად ვიტყვი რა. ხო, იქაური ამერიკული 91, ეს ნიშნავს რომ სადღაც ჩვენთან ჩვენი ციფრები თუ აიღოს 96-ის ირგვლივ ტრიალებს. ანუ 98-მდე. ანუ მე ჩემ მაგრამ არასწორია ყავს და გამოვაღე ავზი და აწერე 91 მივალ ავტოგასამართ სადღაც და ვეტყვი რომ ჩამისხე 96-ის. ანუ არა არა აქვს 96 ჩვენთან რა წესით წესით იქაურ 91 ნიშნავს რომ ჩვენთან სუპერ უნდა ვასხავდეთ უკვე რა იმიტომ რომ ძალიან მაღალი იქ არის ბოლო ციფრი, ანუ მაღალი ციფრია რა. თუმცა რეალურად ჩვენი სუპერი. ანუ ჩვენი სუპერი რო ჩავასხათ, არა წენს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ოდნავ ერთი ციფრით მაღალი ვიქნებით ჩვენ, ვიდრე ის იმას ჭირდება და ეს ცუდი არ არის, ანუ უფრო ახლოს არის ვიდრე ჩვენი პრემიუმი. მაგრამ პრემიუმსაც ასევე აიტანს შეულებრი, ესეც პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ერთი ციფრით დაბლა ვართ რა, ანუ არც იქით ვარ და არც ახეთ რა, შესაბამისად რა ყველაფერს ჩვენ უნდა მოვიგოთ რა. აი ამიტომ რომ ყველას ჩავასხათ, რომელიც საწოვიგინა ყველა მანქანას ჩავასხათ. ევრორეგულატორი. Всё. ჩვასხავთ ყველას. თუ ამერიკული. არ პასუხობს ცოცხალით. ამერიკული ავტომობილი ყავს და 87 აქვს მითითებული და ხშირ შემთხვევაში ეს 87 მითითებული. აი მან დაიო მან თავისუფლად შეგვიძლია რეგულარ ჩავასხა და არც კი წინით ვაიქო. ხო, ევროც არ უნდა რეგულარი შეგვიძლია ჩავასხა. არც კი ჭირდება, პრემიუმიც კი არ ჭირდება, არანაირი პრობლემა არ არის და იმიტომ რომ ამერიკელებს ეს მიმართულება ძალიან ისე აქვს განვითარებული და თან მაღალ დაბალ ზონებში ხშირად უწევთ ცვალებადობა, გზელგზებზე დადიან, ხშირად ცდილობენ რომ დაბალი ოქტანობის საწვავი გამოიყენონ უმეტეს ავტომობილში. ჩემი მანქანა იაპონურია ოღონდ და სხვა მაინც ევრორეგულარს. ოღონდ ეს სურათი წყალი ჩაასხით და იაპონელები ისეთი ხალხია ეს იაპონელები. ეხლა რა შეიძლება იაპონია. მაგას ამბობ ზუსტად გასულ. რა შეიძლება იაპონიას, იაპონიდან ძალიან ბევრი ავტომობილი ჩამოდის. ფოტოშორი ძალიან მაგარ მდგომარეობაში როგორც იაპონელები და იაპონური ძრავი და იაპონიისთვის გაკეთებული ძრავი უფრო მეტი შეკუმშვა აქვს მას. ანუ მას არ უყარს რეგულარი არი. მას უყვარს პრემიუმი. პრემიუმი ხო ეს არის ის მინიმუმი, რაც უნდა ჩავასხათ. ვერ გადარჩეთ ბაიკო, ვერ გამოძვერით იაფათი. ხო, უფრო მეც დაგიწოს როგორც მინიმუმ, მინდა გითხრა და ანუ ჯაფას ძალიან ბევრს დავაყენებთ პროცესორებს, რომ იმუშაოს და გარდაქმნას. მე ვეძე იაპონელები რატო არ დადიან? აი 2000-იან მანქანა ჩამოდის და აქ 46 გავრიგი. არ დადიან მართლა, აი კონსოლებია რა დააყერებენ მანქანას, ველოსიპედით მიდიან თუ რაღაც წყლით თუ რაღაც არის ისეთი შეგნება ჯანსაღი შეგნება კი რაღაცა შორია იქ სამგან სასიარულო ისეთი სახრახლისი იდო რა 20 წელი რო იყო ხო ეს კედელში ისა ამანა მოიღო იმწუჩივე ისეთი ხარესხიანი იყო ეს ეხლა რა მინდა კითხვა დავსვა. ანუ ჩვენ გამოკითხვა რაც იყო. ქანჩები. ქანჩი. გამოკითხვა რაც იყო, ხო, ქუჩის გამოკითხვა. არც ერთმა მანქანის პატრონმა არ თქვა, რომ ჩემ მანქანას ჭირდება ეს და ეს და ამიტომ ვასხავ ამას. ანუ თავისი მოსაზრება იყო. ხო, ერთმა რო ისო ეს იმიტომ რომ უფრო კარგათა ზეწევა და ნაკლებსაც წავსვა და კარგად. ხო, ანუ თავისი შეგზნებით რა. თავისი შეგზნებით. შეგზნება ძალიან მაცდური შეიძლება გარკვეული. ხო, იყოს, იმიტომ რომ შე რო გითხრეს, რომ ესაცვალი ჯობია და რომ გამოიყენე ესაცვალი, ხო? შეგზნებაც
შესაბამისი გექნება რომ ეს მართლა კაია და მეუთ მარტო ევროპა ამერიკა იაპონია ამერიკას ლაპარაკობთ ინგლისიდანაც შემოიწვის მანქანები ევროპიდან შემოიწვის გერმანიიდან აქ როგორ არის საქმე მან დემთხევა თუ არა ჩვენი კი ევროპული მარკირება საწვავის და ჩვენი მარკირება ერთნაირია ხო შესაბამისად ფაქტიურად მეთქი ვიძახ შესაბამისად ეს რა მეტერსებს ხო ხელი რომ მოვაწერეთ ამ ასოცირების ხელშეკრულებას ამ მიმართულებით რას შეეხო ეს მაინტერესებს ანუ ან საწავის ფასად ნომრები შეცვალეთ. ხო, გზებზე რაღაცა. თან გაფშვაში აღფილა, ხო? ანუ საწავის ხარისხის კონტროლს ან აიმეს. კარგი იქნება, თუ საწავის ხარისხის კონტროლი იქნება, ისეთი რომ, ნუ, ევროპის შესაბამისი იყოს საწავე, იმიტომ რომ უმეტესი ავტომობილები და რაც უფრო ახალი ავტომობილი, მით უარეს იმ შემთხვევაში გვაძლევს, ანუ ეგრეთ წოდებული check engine ინთება, როცა როგორც კი ჩვენს საწვავს ჩავასხავთ, იმიტომ რომ რაღაცა მას არ მოსწონს, ანუ შემცველობაში კითხულობს, რომ ის არ არის, რაც უნდა იყოს. ქართული მეთოდი ხო ზრა, ნატურის ამოღება, ქართული მეთოდი. ვითებს ნე check engine. ეს კომპანიების კეთილინება, ხო, თქვა, ვინც არის შემომტანი, შეამოწმოს. ამ ეტაპზე, ხო, ამ ეტაპზე, ხო, და ნუ სამწუხაროდ ესეა და თან მე კიდევ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ მარტო ოქტანი, ანუ ეს ციფრები მარტო ბევრს არაფერს არ ნიშნავს. საწვავისთვის ეს არის მხოლოდ დეტონაციის საზომი ერთეული. რო თუ მაღალი ოქტანობის არის საწვავი, ანუ დეტონაცია არ ექნება უფრო, თუ დაბალი ოქტანობის არის დეტონაცია უფრო მეტი ექნება. მხოლოდ ეს არის. ამის გარდა საწვავს ძალიან ბევრი რამე აქვს რა შეგნით შემცველობაში, რაც უნდა გავითვალოს, ანუ სტანდარტები ამას გთხოვს. და მინდა თქვა დიზელის შესახებ, იმიტომ რომ ბევრი ავტომობილია უკვე რომელიც დიზელის საწვავს მოიხმარს, დიზელის საწვავს აბსოლუტურად პირიქით აქვს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დეტონაციის ხარჯზე მუშაობს ზოგადად დიზელის რავი, ხო? ან იქ არ არის ნაპერწკალი შიგნით არ ხვდება დიზელის შემთხვევაში, უბრალოდ შეკუმშვის ხარჯზე ფეთქდება. ამიტომ დეტონაცია გვჭირდება, შესაბამისად ეს ციფრი პირიქით უფრო დაბალი უნდა იყოს რა. რაც უფრო მაღალია ოქტანობა ბენზინის შემთხვევაში, ხო, უფრო უკეთესია. დიზელის შემთხვევაში ეს ციფრი არის პირიქით, აბსოლუტურად პირიქით, ანუ უნდა იყოს დაბალი ციფრი. იცი რა მეტად დიზელზეც ამდენივე სახეობის არის საწვავი ჩვენთან? არა, დიზელის შემთხვევაში არის ხო მარტო ორი, ანუ რეგულარი ან ევროდიზელი, ამ შემთხვევაში იქ სხვა ციფრია, უკვე ცეტანი ციფრია, ანუ ეს არ ჩაუღმავდები ზარ, იმიტომ რომ დავაბნევთ ჩვენს მაყურებელს. ხო, და ევროდიზელი, რა თქმა უნდა, ჯობია ჩაულებრი დიზელს და მით უმეტეს თუ ჩვენ ზამთრის პერიოდში მოგვიწევს სიარული, ზამთრის პერიოდში ხში შემთხვევაში უჭირს ხოლმე და ქოქვა დიზელის ავტომობილებს, იქ ბევრი ნიუანსია, რასაც არ ვითვალისწინებთ, მაგრამ ამის მოყოლა დღეს არ, შემდგომ მოყვები ამას, რასაც უკვე ზამთრამდე მიგვალთ და დიზელის დაკოქვები. ზამთარში რამდენი რამე გოგო გაჭირდება, მაგრამ თუ ევროდიზელს ჩავასხავთ, ეს ამის შანსი რომ არ დაიქოქო ზამთარში უფრო ნაკლები გვექნება და გეტყვით კიდე რატომ, გარდა იმისა რომ ავტომობილის გამართულობა არის აქ საჭირო, თვითონ დიზელის საწვავის შემცველობაში არის სპეციალური რაღაც კომპონენტები. პირდაპირ არის მითითებული სტანდარტებში, როცა ევრო სტანდარტის საწვავს ვასხავთ, რომ მას უნდა ქონდეს მაღალი ციფრი იმისი, რომ ზამთარში შეეძლოს დაქოქება. მე ზამბერ შემთხვევები იყო, აი გუდაური ბაკურიანში არ იქოქებოდა რა მანქანები. ხო, დიზელი. ძალიან ბევრი შემთხვევა იყო რა. ხო, და ნუ ხშირი შემთხვევაში ნუ არსებობს ზამთრის და ზაფხულის დიზელი, ნუ ესეთი ციფრის არის, იმიტომ რომ დიზელი იყინება კიდევაც. ხო, ზამთარში. კი ბატონო. რას ნიშნავს საზაფხულო დიზელი, საზამთრო? გვაქვს ეს აწერია. საზამთრო დიზელი არის წანე გარეშე, შიგნით არის წიწი. და უფრო გემრიელია, ვიდრე საზამთრო. მარცხენა და მარჯვენა აწერია, ხო? ესეთი ნაირსახეობები გვაქვს ჩვენ დიზელი. ხო. ну ორი სულ ევროპაში ამას ვერ ნახავთ, სადმე ეწეროს რომ ეხლა ზამთრის დიზელი არის და ეხლა ზაფხულის დიზელია, მაგრამ ვინაიდან ჩვენ მაინც საბჭოური სივრციდან მოვდივართ, ეს ზამთრის და ზაფხულის დიზელი ძალიან ისეთი არა, ყველა მძღოლმა იცის აბსოლუტურად, ვისაც დიზელის ავტომობილი ყავს, რომ მოვიდა ზამთარი და არიქა ზამთრის დიზელი ჩავასხავს, არ დამჩეს ბაქში ზაფხულის, არ გამეყინოს რა. ხშირად ძალიან ხშირად გაიგებთ ამას, ან პრინციპში ესეც არის, ანუ შემცველობა აქვს ცოტა სხვა. და სადაც ძალიან მკაცრი ზამთარია, იმისეთ ქვეყნებში ერთად არ სულ ერიდებიან ხო დიზელის ძრავიან? არა, მაგას ვერ ვიტყოდი, რა თქვა. ახალი დიზელები რო გამოდის? ყველა, ხო, ყველა. პრობლემა დიდი ტვირთის გადამზიდი ავტომობილი მაგალითად ხო მუშაობს დიზელის ძრავზე, იმიტომ რომ
ну ძრავზე გადავედი საწვავიდან მაგრამ ну ახან თემა მოგვიტანა ვიტყვი ერთ ეკონომიურია ხო დიზელის ძრავი გაცილებით ეკონომიურია ვიდრე ბენზინის და გაცილებით ეკოლოგიურად უფრო ზუსტ თავი გაცილებით კი გაცილებით ხო იმიტომ რომ ნაკლები ტექნოლოგია ჭირდება ის საწვავის გამომუშავებას რომ მივიღოთ ის საწვავი და ну თან გაცილებით დაბალ ბრუნებზე შეუძლია სიმძლავრის მიღება, ანუ ბენზინის ძრავი უფრო მძლავრი იქნება. არის ხოლმე ესეთი კითხვაც, ხშირად სვამენ ამ კითხვას, რომ ანუ დიზელის ძრავია და ძლიერი არ არის ესე, ბენზინის ძრავს უფრო მეტი სიმძლავრე შეუძლია, იმიტომ რომ ფეთქების შემთხვევაში უფრო მეც გამოიმუშავებს, მაგრამ დიზელის ძრავი გამოიმუშავებს დაბალი ბრუნიდან სიმძლავრეებს რა, რაც აძლევს საშუალებას, რომ რესურსის ძრავს ძალიან დიდი კონდეს. ანუ თუ ნახევარ მილიონ კილომეტრს გავლის ბენზინის ძრავი, იგივე დიზელის ძრავი გავლის მილიონ და მილიონ ნახევარ მილიონ. ხო. გადახვევა პატარა, მაინტერესებს კაფენელის დაგება თუ მოასწარი ბოლომდე. კაფენელის დაგება? ქუჩაში აგებდი ნახე ფოტოები. ხო? აი ძალიან მეამაყებოდა რა. სადაგებდი, რა საგებდი? ხო, ანუ გაიარა ქუჩაში და ნახე რომ აყრილი იყო კაფენელი და თუ ხდებოდნენ მძღოლები. ხო, ეგრე იყო. ხო, ნუ გეტყვით ახლა. გამოხელე რითი აგებდი? ჩალაგე. ხო, გეტყვით რაც მოხდა, ანუ ჩემს წინ საცობივით გაკეთდა რა, ანუ თვითონ ავტომობილი წუთ ნახევარს ანდომები და იმ ორმოს გადავლა. მართ მოსახლეობა მირგვლივ და ნუ არ თვითონ ძღოლებმა, ხო, ნუ არაფერი არ გნეზონ გაიარა, წავიდა, გაიარა, წავიდა. ნუ წუთ ნახევარი დაახლოებით, ორჯერ წუთ ნახევარი დაჭირდა იმას, რომ ნუ ის ადგილი შემევსო რა, რა პრობლემაა, ხო, მე გეკითხა რა პრობლემაა. ეგ ერთხელ საბურავი ეგდო შუაგზას და გადმოვედი იმის ასაღებად, შემანქანას უკვე და დააბრუნე. აი ეგ პრობლემაა რა, მეტი არაფერი. გახსოვს იტალიური ვიდეო როგორ. ხო, რაღაც ეგეთი ვარიანტი იყო, მაგრამ ნუ მინდა რომ ესეთი რჩევის სახით თქვა მაინც, რომ არ არის ეს ამაში არაფერი სათაკილო, თუ შეგვიძლია რომ ჩვენი ერთი რაღაც მოქმედებით, ანუ 5 წუთის დახარჯით რაღაც კომფორტი შეგვიძლია. როგორ წესებიც ასწავლე, ხა ეს ნუ ამოიღო დადო უკან, როგ ჩამოხვა მანქანა, ხო ეგრეა რა. ნიშანი ესე ვიტყვი, რომ ესე გაქწიან ვერ გაიგო. გადააყენო, ხო, ჩემ შემთხვევაში ესე ვქენი, გვერდზე გავშერდი. ხო, თუ არის მაგის საშუალება, რა თქმა უნდა, გასო. ხო, მე ხიდე რა დამემართა. რა მოვიცდა. აი, უნივერსიტეტა რო ადიხარ ზემოთ, სასაფლაოებისკე რო ეძახიან რა, მაგლი კორპუსისკე. ტაქსი იდგა რა და მოტრიალებული იყო და წარმოიდგინე, შუა გზაზე იდგა ზუსტად ხაზზე და იქ ჩაუქრა მანქანა, საწვავი დაუნთავრდა და ვერ ძრავდა ეს კაცი რა. ხო და გავაჩერე ხა ლოგიკურად რომ მოხმარებოდი ამ კაცს. ჩერ ისე გაოგრებული სახით მიყურებდა რომ შუქში ჩავალ და ზევიდან ჩამოვიდა ეთქობა. აი მე რომ გავაჩერე, გააჩერა კიდე ორმა კიდემ და მივაწექით ამ ანქანას და გადავიყვანეთ, მაგრამ 25 წუთია დგევა რომ გადარეული იყო. არავინ არ მომეხმარა. არავინ არ გააჩერა, მანქანა არ მოეხმარა. აი უბრალოდ ეს არის რა, რა ვიცი ხა, მე მგონი მარტივ რაღაცას ვლაპარაკობ ერთ შეხედვით. ძალიან მარტივ. და ნუ ეს ალბათ აი არ ვიცი რა, რატომ მე ხშირად მინახავს ესეთი როულიან უსიგნალებს. ხო, ეს პირიქით რა, საქვია, ლანძღვის ტონითაც კი უსიგნალებენ ხოლმე, რომ ნუ აი აქ როგორ გაჩერდიან, ნუ რა ქნა, რა დენჯერ დაუსიგნალებეთ ესე გაბმულა ჩემთვის, როდესაც ზებრაზე ვატარებ ქვეითს. აი უბრალოდ ძალიან ვიკავებ ხოლმე თავს, რომ ნუ რა თქმა უნდა. გოგო, ხო ეს რა უწერია თუ კარ ბუნაზე? ეს არის მართლა კულტურობა, საშინელი დამოკიდებულება ყველას მიმართ, ძღოლებისაც და ფეხით მოსიარულების მიმართაც, იმიტომ რომ უბრალოდ არ გაცდიან, რომ დაუთმო ქვეი. მაგასაც თავის ზოგთანობა უნდა, განსა. აკ ადამიანური. ანუ აკ როგორი ბურთები გვაქვს, მაგრამ მაინტერესებს ქართულად, როგორი კუმშება, მაინტერესებს. დიზელი გვია რო იწვის რა ეგ. გაზი. არის კატეგორია ხალხის. გამოსვალოთ საწვავი ყველა მეცად. არის კატეგორია ხალხის. მე მაინც შემოხტანობა. არ სუპერი რო არ უშველი. შემოხტანობას დაუბრუნდები, არ დაუბრუნდები მას ტექნიკურად ამ საკითხს. არის კატეგორია ხალხის, რომელიც მოდიფიკაციასაც კი აკეთებს ძრავების და ანუ ცვლიან ამ სიმძლავრის გადაკეთხო და ბევრია ესეთი. ეხლაც არის ეგ, მე ჩაბავშობაში მახსოვს. ხო, არა, ეხლაც 0x-ები, 0x-ებზე დაპლიტო. ფორსირებული ძრავები, რაღაცები. ხო, აკეთებენ. ხა და ხა კიცვიოდა ეს ნაწილები მე ძრავიდან, მაგრამ
ხო, ნუ ამ შემთხვევაში ძალიან მაღალი ოქტანობის საწოვნა მოვიხმაროთ, ანუ სუპერის კი აღშვილის ჩვენი ეს არსებული სუპერი და არსებობს სპორტულ რეჟიმზე გადაკავს, ხო? არსებობს დანამატები, ან შეიძლება ყავდეს ახლა ჩვეულებრივი ავტომობილი ადამიანს, ანუ ესეთი მძლავრი ავტომობილი, მაგალითად როგორც არის ემის ტიპის, ნუ ყველაზე მარტივად ახსახმელები, იმიტომ ამობ და გამოიყენოს სპეციალურ დანამატებს საწოლში ოქტანის მოსამატებელი დანამატები. იმიტომ რომ არაფერს? არა, არაფუჭებს ის ოქტანს მატებს, ნუ გადამეტებული, რა თქმა უნდა, ცუდია და არ წვავს არაფერს ზედმეტ იმას არაფერს. ხო, და აი დაწვაზე ვიტყვი, ესეთი რაღაც არის, ხო, კარგია რომ ეს შემახსენე, დიმა, და კარგია რომ იცი ავტომობილი ინდონეზიურ რაღაცები ესეთი შემახსენო. ხო, ანუ ოქტანი თუ დავაწიეთ, ანუ აკლია ჩვენ ავტომობილს დავაწიეთ, ხო, მივიღებთ ზუსტად იმ სიმძლავრეს, ხო, რამდენიც საჭიროა ჩვენ ავტომობილის და ხშირ შემთხვევაში როდესაც წესდავთ ავტომობილს, ჩვენი ინფრასტრაფია თუ სხვის ინფრასტრაფია, ესეც არის ხოლმე მიზეზი, რომ შესაბამის საწვავი არ გისხია. მაგრამ თუ დაბალი ოქტანობის გჭირდება და მაღალი ოქტანობის საწვავს ასხავ, ხო, ნაკლებია ძრავის გაფრჩების ალბათობა, მაგრამ მაინც არის ეგრეთ წოდებული კლაპნების დაწვის ალბათობა, ანუ ზარქველებს. ხო, სიმძლავრეს ვერ გამოიმუშავებს, მაგრამ ტემპერატურა გაცილებით მაღალია შინ ძრავში ამ შემთხვევაში და შეიძლება რაღაც დავწვათ ასევე გაზის შემთხვევაში, ანუ გაზის საწვავს როცა მოვიხმართ, ხო, არასწორი ინსტალაცია იწვევს გადახურებას რაღაცა დეტალების და შინ შემთხვევაში არა მარტო კლავნის, არამედ რაღაცების დაწვასაც კი. კარგი, მე დღეს კი დავამთავრეთ, მაგრამ მე აი ერთ-ერთ გაცემაში აი პლიტა მატორიოზე ვილაპარაკობ რა, აი დაპლიტული და როიძახიან, ეგეც მე აღხსნათ რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ხო, ნუ მე ვარიდებ ხოლმე. ძალიან ტექნიკურ თემებს ვარიდებ ხოლმე, ხო, მაგრამ არის გასართობი დაგვანებს. რა, პლიტა მატორი? სახალხო თემები გვიყვარს. სახელები, მოდი გავაკეთოთ ეხლა თქვა სახელები, ანუ ჩვენი მოგონილი სახელები და რეალური სახელები ამ ყველა და არამარტო პლიტა. და ისეთი სიტყვების შესატყვისები ქართულად, რომელიც გვაქვს და წარწერები, რომელიც ძალიან სასაცილოა. ბევრ ავტომობილზეც რა რას ნიშნავს, რა წერია რა. ხო არის აი ვეტეი, ვიტეკია, ორვანოსიანი, ერთვანოსიანი პლიტა, ზავი და ასე შემდეგ, ნუ ესენი ახსნათ. კარგი, შემდეგში ახსნათ. გავიდეთ ახლა რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ ჩვენთან ბრუნდება საზოგადოება და ბანკები, საბანკო რჩევები, უკვე კონკრეტული მაგალითები და შემთხვევები ასე რომ გვიყურეთ. სადღაც